ჩემებს. ანუ ეს არის მე რო გითხარი გარაჟი რო გავაკეთე და მაგას ბოლოს გაჩვენებთ, ბოლოს შევიდეთ. მაგ ჩამოვიტანე სპეციალურად თქვენთვის ხატები. ანუ აქედან იწყება. ეს ჩემი მინანქრის ფეჩია. აქ მოსწავლეები ჩუსტებს დებენ რო შემოდიან. ეს ძველი ნაწილი იყო, ადრე სახელოსნო აქ თავდებოდა და მერე ძმაკაცმა დამეხმარა და ერთად გამოვტეხეთ და გავაერთიანეთ და ეს დამატებული ნაწილი ასე არ იყო, ადრე თავიდან იყო შესასვლელი. რო გადაება წვიმები და ძალიან მობეზრებული ვიყავი, თებერვალში გავიხუმრე, მორჩენილი საღებავებით დავხატე, შუაღამეში გამოვედი, მეთქი ერთი მერცხალი თუ ვერ მოიყვანს გაზაფხულს, მე ბევრს დავხატავ მეთქი და ესე ვიხუმრე და მოვიყვანე გაზაფხული. ეს აი ეს არის ზღვიდან მოტანილი ხე. რაღაცა როგორ ფაქტურას აკეთებს, იცი, საინტერესოა, იმიტომ რომ მარილიანი წყალი ამუშავებს სხვანაირად და მერე აკრილი და ფორმებსაც უფრო დრეკატი ხდება ხე. ეს არის ახლა მთავარი ოთახი. ძირითადად ადრე მოსწავლეები მარტო აქ მყავდა. ეხლა ძირითადად მე ვმუშაობ აქ და იქეთ მყავს მოსწავლეები.